გვაყლაპინე ჩვენ სტუმრებთან ვერწყვები გაცო თავარ კომპონენტს როგორ ველოდებოდი და ვაიმე ეფერის მერე გაგასინებ ხაწითელი არაო პაატა საფერავი საფერავი იო საფერავი საფერავი არ მოუხდება დღე ეხლა ჯერ ორის ნახევარია მერე საფერავმა ეცის გადაგორება უნდა მოგინდეს და ჯერ ხაწითელის ერთი განსხვავებული და ეგ არის როგორც კახეთში ეძახიან ლახტაოი მოკლედ მივესალმებით ჩვენს ძვირფას არაჩვეულებრივ სტუმრებს პაატა გულიაშვილი და ნონა ხუმარაშვილი არიან ჩვენთან ერთად სხვანაირად არ ჩვეულებდი რომ დამხდებოდი რა უკრაინა კი არ ვერ დახვით ვლად კარგად მაგრამ ეთერის მერე დაგხვდებით მოკლედ 13 იანვრიდან ყოველ შაბათს და კვირას საღამოს 10 საათზე მაყურებელს შეუძლია თითილო კაშვილების ოჯახის ცხოვრებას ადევნოს თვალ. კახელი წყვილი სხვა კუთხის წარმომადგენლებსაც უმასპინძლებენ და ევროპაშიც სიმოგზაურებენ. ახალ სატელევიზიო სეზონზე მაყურებელი მიხოს და მაროს 16 სერიას ნახავს და აი უფრო დეტალურად უკვე ამ ყველაფერზე თავად მიხო და მარო ისაუბრებენ. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. ჩამოხვედით ევროპიდან, ხო? კი ბატონო. გებათ. ამოვედით. და რა შეიძლება საქმე თითილო კაშვილთან დაკავშირებული და ყველა შეიძლება ეუცნაუროს ახლა მაგრამ მე არ არის მეგობრული გვარი ნამდვილად არის ჩემი მეგობარია ძალიან კარგი ადამიანი არის სიღნაღის რაიონიდან და ას პერსონაჟი მარო მისი გახლავთ ყარაბუღაშვილი ასევე ჩემი მეგობარია და არ არის რაღაცა შეთხზული და აი მოდი ვითომ რაღაცა ესე ერთ გვარსაც გაგანდობ ჩემი მეგობარია ჭიტრაძია გვარა და შეგიძლია გქონდეს ბაი კი ბატონო შენი ხედულობეს აი ასე გაჩნდა როცა გაჩნდა იდეა კი ჩვენ ეთერში ბევრი ვისაუბრეთ ამ ყველაფრის შესახებ მაგრამ კიდევ გაგვახსენეთ და მოგვიყევით სულ ერთხელ უნდა შემოსულიყო მაროს პერსონაჟი ხო სწორია თავიდან კი ბატონო ასეთი გეგმა იყო რაღაცა მილი როგორც ხდება ხოლმე შეხა ერთადერთი კი არა ჩვენი შენი საქმე რასაც ასე თქვა, ჯერ შენი ასე თქვა, ეს ჰობი იყო და მე ისე მაგარ რაღაცებს აკეთებ. ხო იცი, ინგრედიენტი რომ ეს მოუხვათ, ეგ მოუხდე. როგორც ხდება? ზუსტად ეგეთი ამბავია. სერიალი, შემოქმედება და მეთანხმების სპექტაკლი ყოველთვის ასე რაღაცა იბადება. მაგრამ ხა ნონა ისეთი ადამიანია, ეს ერთხელ როგორ უნდა შემოიყვანო და დაკმაყოფილდე მე. რადგან მითუმეტეს მართლა გულწრფელად მინდა გითხრათ, ისეთი ამბავი ხდება შეცავოქსაში, მასზე. რომ ცოტა გაკვირებული ვარ რა. აი კაცა თქვენი პერსონაჟი. დედრი მსახიობი რომ იყო ვიეჩვიანი, მაგრამ აა გამიმართა რომ მამრი ვარ. მოკლედ რა ვიცი ნონა. ვიქ არის? ქალბატონო ნონა, თქვენც მოგვიყევით მაროს პერსონაჟზე და რას უნდა ელოდოს მაყურებელი მომავალ სერიებში? აა აი მაყურებელთან ერთად მეც ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს განსაკუთრებით აი ამ მესამე სერიისა საიდანაც უკვე ნუ გაცნობიტი ხასიათი იყო ის პირველი მეორე და ძალიან კარგად მოხდა ეს ყველაფერი და აი ახლა უკვე იწყება აღმავალი გზა ამ სერიალისა ზუსტად მესამე სერიიდან და უნდა უყუროთ არ ვიცი აი ძალიან როგორ გითხრათ აი ძალიან სასიამოვნო იყო თვითონ ეს შემოქმედებითი პროცესი აი როცა მაშინ არაფიქრობ არაფერზე აი რა იქნება რეზულტატი რაღაცა ქვეცნობიერში ეს ყოველთვის ნერვს ახლა ამას ვერ გაიქცევი მაგრამ იმ მომენტში როცა მოშობა აი რაღაცა საოცარი ის იყო რა რა ვიცი აი როგორ გითხრათ ეს მარო მაინც უფრო ის არის იცი რა ნონასთვის პირველი ნაბიჯები დაიწყო მაპატიასე მაგრამ მიუხედავად მის შესაძლებლობა ძალიან მეგობრები ვართ და ხელმძღვანელი ვარ თავარია და ხა თეატრის გულის ხო ფაქტია კი თელავის თეატრის სტატიებია ქალბატონო ხო და არც თუ ისე და პატივცემული უმფროსია თელავის თეატრი ისეთი ვარსკვლავი გაუხსენეთ რომ თელი თელავი იყო იქ ისე უყვართ ნონა. ხო ხდებით ხა ტელევიზია რას შვება ზოგადად რა მასშტაბების თვალსაზრისით. ნამდვილად. ისე მიხარია რომ თელავის თეატრს ეხება ეს, აი ძალიან ბევრ ამეს ნიშნავს სპექტაკლებზე მიმართულებით მაყურებლის თვალსაზრით რო ემატება და არა მარტო ქალბატონი ეთერი რომელიც იდეს თამაშობს და აი ხა ზუსტად მესამე სერიიდან შემოდის და ნუ რა ვიცი თუ შეიძლება ეგეთი ტერმინი რასაც კულისებში ვიმოვთ ხოლმე მგელია რა ისე მაგრად თამაშობს აი თან ისეთი ბუნების არის თავა და იქ ისეთ სხვანაირად აბსოლუტურად განსხვავებული და ქუჩაში რომ დავდივართ თუ ჯობია თვითონ აი ძალიან უკვე
თელავში და კახეთში ძალიან მალე იციან ამ ყველაფრის ასე. ბაზარში პირველ რიგში. და ტერმინი აუცილებლად იქიდან რაღაცა ყურში მოხვდება, ვიღაცა დაიძახებს, ვიღაცა მანქანიდან რაღაცას გადმოგძახებს. ციანი ფრაზები ხდება ეს ტერმინი. უკვე ის გახდა, ხო და. იცი რა, ახლა გააცნია და ბოდიში გააცნია მოიგეში ყავდა, ახლა სურამელი და გორელი, ასეთი მითხრეს რომ რაღაცა მაგარი ადამიანები, მაგრა ხუმრობენო რა. მეთქი, აბა მოვიდნენ რა. სახიობები არა, არა. მოვიდა ორი ადამიანი, ერთი არის თურმე ადგილობრივი გაზეთის ხელმძღვანელი და დაიწყო ისტორიების მოყოლა ისე დახვეწილად. რომ მივხვდი რომ რაღაცა სხვასთან მაქვს რა საქმე. არის ესეთი პირდაპირ ცხვინ პირში მისახლებელი იუმორი, არის რაღაცა ცოტა ისეთი სადრაუნა თქვა, როგორ უნდა თქვა. მაგრამ არსებობს კიდე ძაა ისეთი იუმორი რა, ცოტა სხვაგან როა. ინტელექტუალურს როა. აი იმაზე ზევით როა რა, აი ზუსტად ვეძებდი მაგის ზემოთ ფრაზას და კიდე რაღაცა სხვა. ბრიტანულ იუმორს როა ეძახეთ. ხო, ხო, აი ისეთი რაღაცები მოყვარო. რატო ამას? აი პირდაპირ არის ესე იგი დიდი განძი რა, ეს ჩვენი რეგიონები ამ მაგარი ადამიანების აღმოჩენისთვის და ისეთი ფრაზები, რაც ახლა თქვენ ძანეთ, რომ რა გავარდა ფრთიანი ფრაზა. ეხლა სადაც გაიზარდა, ნუ აი ეგეთი არის ეგეთი აი გვიყვარხარ რომ გამოხატოთ აი დალოცვისთვის არის რომ დედა ბუდრიანად, ანუ პატარას, დიდს, ყველას რომ მოაქვს, ყველას მოიცავს. ისე გავარდა ის ფრაზა, კახეთ სადღეძოებში ამოვე. რა ხდები? არა და ეს არის კონკრეტული მხარის კონკრეტული სოფლის რაღაცა ფრაზა. გამახასიათებელი ხო? და იმდენი კარგია მარგალიტები გვაქვს რა, რომ არ სუგუ ამიჩქარდება ხოლმე. გული რომ აი ეს ხალხი თუ არ მოუძებნეთ, რა თქმა უნდა, ხე სეგმენტურად ტელევიზია აუცილებლად უნდა მოიცვას და ვერ ჩამორჩება და სადავარც წასულები და როგორ ახლა მევლაპარაკობ შეიძლება რაღაცა მეორე ინტელექტუალური ხელოვა ეს ინტელექტუალური რა ქვია მაგას ხელოვნური ინტელექტი დონეზე რომ გავიდეთ ისეთი რაღაცები არის რომ უბრალოდ შოკში ვარდები და რაღაცა ფილმში რო გვინახავს მაგრამ არსებობს ადამიანები რომლებსაც სხვა რაღაცა ამბავში დაბრუნება უნდათ რა ის რაღაცა ნაღდი თბილი ხო, ეს ხო ძალიან ამიტომ ამ სხვაგარემოა, არა ტექნოლოგიური, არამედ რაღაცა აუთენტური. ჩვენ ყოველთვის ვადევნით თვალყურს კომენტარებს. რო რაღაცა შედეგზე ვიფიქროთ რა არის, ან რო გამოვასწროთ. გულს პრელოთ ამბობ არა არც ერთი კომენტარი არ იყო გარდა იმისა, აუ რა კარგია ნარდია რაღაცა. გამიხარდა ერთ-ერთი თეატრი ცოდნე, თუ ხელოვნება ცოდნე, არ ვიცი. გვარი არ მახსოვს. ნამდვილად არ მახსოვს თორე ვიტყოდი. ძალიან არ მოეწონა. და ესეთი ფრაზები იყო რა, ნუ ვინმე მუთხარით რაღაცა რა არის, რაღაცა. გამიხარდა გისმის რომ აი ამ ხალხმა ვინც ამ საქმეს ემსახურება, გადაწყვიტა რომ მისი პროფესია და გამომდინარე შეფასება გააკეთოს რა. სიტკომი. აჰა. რას გულისხმობს? გულისხმობს არარსებულ ამბავის გაშარჟებას ბოლომდე რაღაცა არსებულის მაქსიმალურად რომ დავიხარჯოთ და გამოვხატოთ ზედმეტი გამძაფრებას. კი ბატონო, ზედმეტი თამაშით, რაც შეიძლება სცენაზე არ არის თუ არ არის ვოდევილი, თუ არ არის ესეთი მსგავსი მიმართულების და ეს არ არის კონკრეტული, ასე ვთქვათ, დრო. აი აჭრილია ცოტა, ხდებით? თუ კი დაუშვათ შეიძლება ფილმის რო ვიღებთ ახლა რაღაცას, ხო? ეპოქა შეიძლება არის რაღაცა კონკრეტული, მაგრამ თანამედროვეობა შევიდეს. ხო, არაფერი არ არის გამორიცხული. შესაბამისად, აი დეკორაცია ჩვენ წაა ნიკლი კრაუტები, ეს აი ისა შეიძლება რა თქმა უნდა, ნიკლი კრაუტები. ნიკლის კრაუტები. პროჟინიანი. ნიკლი კრაუტები. აი რაღაცა ძველებული რაღაც, მოკლედ აი ხაჭა გარემოც ალბათ შეხედეთ ორი წამით მაინც თქვენ არ გცალიათ ხოლმე, მაგრამ მაინც იმედი მაქვს რომ შეხედეთ. მე როგორ ხატაშის პირველ სერიალს უყურე. იცი რა, ჩვენ გვინდოდა რომ გარემო გვეჩვენებინა მაყურებლისთვის. ისე მიხარია რომ ფრაზა რაღაც გვერდები გააკეთეს, აი გასვლის რომ გადიოდა, ჩამიყარეს რა პროდიუსერები, მაინც შეხედეს, შეხედეს. კი კი კი. და რეიტინგი ქონდა იმდენი. მართლა არავინ არ ველოდებოდით რა, აი მართლა არავინ არ ველოდებოდით და
მიხარია თან საკმაოდ ისეთ მაგარმეგა შოუ დაგვაჯდა ასე ვთქვათ. კვირადღის გადმოიწია მათისა ძალიან მაგარი შოუა, სხვათაშორის ვარსკვლავებზე მაქვს საუბარი. მართლა მაგარი შოუ არ უნდა, რთულია და იმდენი დავწერეთ იმის ქვეშ მაინც რა რომ მივხვდი რომ რაღაცა ჭირდება სხვა რაღაცა ჩვენ ძვირფას მაყურებელს. საერთოდ საახალწლო რუსთავი ორი მოწოდების სიმაღლეზე იყო რეიტინგში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გელოდებით ცისფერ ეკრანებზე. ხო, იქნებ 16 სერიით არ შემოიფარო. მოკლედ მე მინდა რომ შაბათს უკვე მინდა გახარო. გვეპატიჟები შენთან თუ რა ხდება? შაბათს მოკლედ შევდა. ხელშეკრულება გაფორმდა უკვე შემდეგი 6-ში თუ კიდე გადავიღებთ. აა, ანუ იქნება უფრო მეტი. შაბათს და კვირას უნდა გვიყურონ საღამოს 10-ზე, იმიტომ რომ ანუ გზაზე დაყენებული ხართ რა უკვე რა. კი, ხვალ ჩავუსხდები. კი ბატონო, ხვალ